მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მოგესალმებით ჩემს ძვირფას აუდიტორიას. დიდი თხოვნა მექნება, რომ დალაიქოთ და გამოიწეროთ ჩვენი TikTok-ის და YouTube-ის არხებიც და ეს ვიდეო. ამ ვიდეოში კი მე თქვენ განახებთ დიდ განახლებებს, რომლებიც გამოვიდა სერვერზე წუხელი. პირველი განახლება არის ეს ულამაზესი ავტორიზაციის ცეფი, სადაც შეიყვანთ პაროლს. გვაქვს ასევე ასეთი ულამაზესი რეგისტრაციის ცეფი, ახალი რეგისტრაცია. აქ მივუთითებთ თქვენს მეილს, პირობით დავიღოთ ალექსანდრე რბ@gmail.com. შემდგომ აქ პაროლს წერთ, თქვენს პერსონაჟის პაროლს. აქაც იგივეს იმეორებთ. აქ მივუთითებთ სქესს, დედრობითი მამრობითი, შემდეგს დავაჭერთ, მივუთითებთ მაგალითად ეს ბომჟი და всё, დავაჭერთ ანგარიშის შექმნას და შევდივართ სერვერზე. და ეს ულამაზესი სპაუნის ასარჩევი, ანუ გაჩენის ადგილი, სადაც შეგიძლიათ აირჩიოთ გაჩენის ადგილი და დასპაუნდებით ესე ლამაზად გემრიელად. შემდეგი განახლება არის ჩვენი ჰუდის აპდეითი. გვერდზე შეიცვალა ეს გრაფებიც, ბევრი იტყობდით, რომ აი აქ მძიმეები ჩაგვემატებინა, ნუ ეს განახლებაში არ იცვლება, რა თქმა უნდა, უბრალოდ ბევრი ითხოვდით, ესენი შეიცვალა. ცოტა სტილი შევცვალეთ, მალე უკვე საერთოდ ახალ ჰუდზე გადავალთ და ასე შემდეგ. და ყველაზე მასშტაბური და ყველაზე დიდი განახლება, რაც ამ განახლებებში გამოვიდა, არის Battle Pass-ი, მეგობრებო, რომელიც შეგიძლიათ სტანდარტი შეასრულოთ თავიდან ბოლომდე. ნახავთ აქ უამრავ რაღაცეებს, ეს პრემიუმია, რომლის შეძენაც შეგიძლიათ საიდზე, ღირს 40 ლარი, მეგობრებო. შეიძენთ და უამრავი რაღაცა ვარდება, აი ძალიან ბევრი რაღაცა ვარდება და სიტყვაზე ჩვეულებრივად რო დაადონატოთ სიტყვაზე ფული ან G-coin-ი ან თუნდაც ნებისმიერი რაღაცა, მაგაზე ბევრად მეც იღებთ ცალკე რო დაადონატოთ 40 ლარი. ასე რომ ჩემი აზრით ჯობია რომ იყიდოთ ყველა პრემიუმი, ძალიან ბევრი რაღაცა ვარდება, სკინები, მანქანები, VIP დიდი ხნით და ასე შემდეგ. ასე რომ აუცილებლად შესაძენი რაც ხაა. მადლობა ვინც გვიყურებდით, მადლობა ვინც ჩვენთან იყავით, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხები. აბა ქეთ.